와가살라 매치 모두 파서 메고 버레 보어 딜람시도 비사 사람시도 비사 슈아드람시도 비사 다모글레 디디카니아 라우브르네 블루 와타가 코필라 추사르세 페르부티 쮸네 피에스 오리아타스 오츠 다 와디 라토마차라 비타마쇼트레 티마치 다우브르네 탐춘 사과레 오츠 오츠 로고르츠 자히안 피에스 오츠 오츠 다 라토마 다우브르네 마이 클럽시 마이 클럽시 과크 메고 버레 보 아이 아세티 시투아시아 아 უფრო სწორად ვთქვათ, ასეთი სიტუაცია არა გვაქვს, ეხლა გვაქვს ესეთი სიტუაცია. საერთოდ თამაშობ ხოლმე 3-3, ისა 4-3-3 კომბინაციით თამაშობ ხოლმე, მაგრამ ეხლა გადავწყვიტე ესეთი მწვრთნელი შევცვალე და გადავწყვიტე სადო 3-4-3-ით თამაში და ვნახოთ რა გამოვა, მეგობრებო. ყავს აი ესეთი გუნდი არჩეული, ყველა რა თქმა უნდა შავბურთიანები ძმებს ვენაცვალე, აბარა ძმაო კაროჩე და რაც შეეხება ჩვენს ცვლილებებს, ცოლაში აი ეგენი გუყვანან ძმებო და ვაფშეთა ედესონი კი კაი ფეხბურთელია, მაგრამ აი აქ ჩვენ მეკარეებში შეგვიძლია ჩავსვათ უფრო ძლიერი, აი ზოიეტიც სხვათა შორის ძალიან ძლიერი მეკარეა. და მოიცა სად არის ის, კაი ახლა აღარ მინდა მაგისაც დაიკარგა ის მეკარე, ახლა ამას რა იპოვის, აქ მაქვს ქვეყანა მოთამაშეები ყავს. ფათაშორის ხო რას ვიძახდი, ზოიეტი ხო, ზოიეტი იმას ცოტათი ჯობია კიდეც სისტრაფეში და რამე რომაში, ესე რომ ზოიეტი შემოვა ახლა ჩვენი იმის ნაცვლად. ნუ ამას უკვე რა თქმა უნდა ვეღარ ჯობია, იმიტომ რომ ეს უფრო ძლიერია ედერსონი ზოიერზე. მოკლედ ესეთი სიტუაცია გვექნება, მეგობრებო, წავიდეთ ახლა ჩვენ დავატრიალოთ на рейтингზე ვითამაშოთ, ნახოთ რა სამოგვიგდებს ჩვენი ამ ვინმე თქვი სამოგვიგდებს, ასე რომ ვთქვათ, დაველოდოთ ახლა. ჩვენ გვაქვს საგი 453 ქულა ამ მომენტისათვის და ნუ ახლა ვეძებთ რეიტინგით, ასე ვთქვათ, მეტნაკლებად ახლოს მყოფე სხვა მოთამაშეს რა. ნუ დაიწყებს ძალიან ახლოდან და მერე თუ ვერიპოვის მერე ნელა გაზადის. ოპა, ეგრევე ამოაგდო ბიჭო ვიღაცა. აბა ვნახოთ ვინ არის, ვინ ძმას ვენაცვალეა ერთი ეს. აბა ვნახოთ. საფიკ დენია ვიღაცა. თურქი იქნება ახლა უეჭვერი. არა, რუსი ყოფილა ბიჭო. ხარაშო, ხარაშო, იმედია. იმედია არ შევწხებით, მეგობრებო. და რუბინ კაზან, რუბინ კაზან. კაი, ნახოთ აბა ჩვენი ფეხბურთელები. არ ვიცი ახლა, აუ ბიჭო, რა გჭირთ ბიჭო, სამ ყველა რატო არის ამ დღეში, ტო გადი ბიჭო, გადი ჩემი კარგი, ტო ოპა. ნუ სხვა გზა არ არის, უნდა შემოვიყვანოთ ცოცხლებით, შევცვალოთ ბიჭო. აქს ამას ვერ ვუცვლით ხო ვერანაირად, ვა ჩემი. კაი, хорошо. აქს მოდრიჩიცაც დარხეული აქ, რაც ძალიან ცუდია. ამიტომ ამის ნაცვლად შემოვიყვანთ ბროზოვიჩის. ნუ ზემოთ თავდასხმაში კიდე კაი, ნორმალნად არის ყველაფერი. დაცვაში პიკე იქნება კაპიტანი, ჩვენი პუკე იქნება კაპიტანი, კაროჩე. ეგრე, მერე დარტყმა შორიდან ურტყავს ეგი. დარტყმა ახლოდან ურტყავს მესი, მარცხენა კუთხურს აწვდის რონალდო, მარჯვენა კუთხურს აწვდის რონალდუ, პენალტს ურტყავს კრისტიანუ. რონალდუ კი არა, რონალდინიო, უკაცრავად რონალდინიო. და თავდამსხმე აღარ ვიდა მცველის მოხსნა თავდასხმაში და სახმარებლად, ისედაც სამი მცველი თამაშობთ და მოკლედ რა ვიცი, შევუბეროთ. ამათ ხوار შევუცვალო ისე ფორმა, მწვანე ფორმა მინდორზე როგორ გამოჩნდება, არ ვიცი, აი ესეთი კაი ზღნერის ფორმა რო ჩავაცვათ ხო არ ჯობია. მოდი ესე იყვნენ. ჰაჰა. და წავიდა, მეგობრებო, წავიდა, დაიქოქა.
დაიკოკა, წავიდა მუსიკაც, რა თქმა უნდა. походу სუმთლად ისე რო არ ვიყოთ, აი ესე. ფონზე მუსიკები, ჯუზიკები, ამბავი მიდი მოვტივარ და როგორც იყვიან. Oh, let's go. აბა მე ვიწყებ ხო? კი ბატონი. ოპ. ოპ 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 უყურე შენ უყურე ეს როგორი დადიოდა ეტყობა ხო იცი ეს დადიოდა ბიჭო. ჩვენ აჰა ხარაშო ბაზარი არ არის ჩვენია ბურთი და ჯარიმა იგინი აგენი და ჯარიმა ბეჯა აა ეხა ეგეთი ლაგობები არ გვინდა ძმაო ეხლა აბა წავიდა კრისტიანო მიდი ბიჭო და кай хорошо ეხლა ვიდეოს გადაღებისას იმენა ყველაფერი ნუ იქნება ეხლა ცუდად ძმაო დავაი გავასტარით რატო ჭედავს ეს ესდე დააფეთქებული აუ რა кай ვარიანტი იყო რაღაცა პინგის ამბავია მე მგონი так ნუ დამავიწყეს არ უნდა დამავიწყეს რომ სამი ცველი გვყავს მეგობარო და არა 4 და ამიტომ ცოტა ძალიან ფრთხილად და ძალიან ყურადღებით გვინდა ყოფნა სტრაფად მიცა აბა რა ძმაო აუ არტეს რონალდინიოს ეგრევე ტო და ჩატოდება შორი გასტრო ბიჭო ვაიმე მეკარემ რა გადაარჩინა ვაიმე პირველი აი კაი წინვალე პასი მიცა იმენა მიცა так მოდი აბა ცადოთ აი ესეთი ჩაწოდება ოპა დავაი დაუბრუნე დაუგდე აქ ეგრე კაია მიცა ოპა არა არ გამოვიდა ჰოპ так მეკარე გამოვიდა დაიუფლა ყველაფერი ყველანი დამშვიდა დაწყნარდით ეგ არის всё მეკარესია ბურთი კაცშვილი ვერ შეეხება აბა ოპა წავარ ფიკინაყამ ბიჭო აუ რა დებილობა ვქენით ახლა ჩვენ ესე არ შეიძლება ძმა ესე ვერ გავფრინდებით ბიჭო დაწოდა გადავიდა მაგის დედაც так მიუჩველი ვარ ახლა ცოტა ამ იმით თამაშს ამ წყობით так არ გამოგვივიდა გაგუშიფრეს არა მოდი აი ესეთი აბა ეხლა ესეთი ჩაწოდება ვცადოთ რა გამოვა რაკატა ე აქ კაცი ყოლია ამ ჩემისას ჩაატოდა დაური დამაქციეს ბიჭო პენალი ბიჭო так მიეცი მეკარეს დაამშვიდოს და შორი ჩაწოდება ეგრევე შორი ჩაწოდება ეგ არის кайხსენი ბიჭო მიდი კარგია კარგი ხარ შევიდა
ბიჭო, მე კარე ყავს თუ რა არის? დაგინებული, ია ეს დედა აფეთქილიტო. აი ხლა ეხლა ის იქნება, ბიჭო, ვერ გაიტან გაგიტანენო რო არის ნათქვამიტო? აჰა, ხო ვთქვიტო, ნახე რამდენი მომენტი იყო, ბიჭო, რამდენი მომენტი და აა, ჩემი. იმან ვაფშე ვის მისცა იქათო? ნახე, ნახე, ნახე. ნახე, ნახე. ნახე, ბიჭო, როგორ თამაშობენ? ბიჭო, ბიჭო, სუ დაიბნენს. დავაი შორს, გადააწოდა. შეირბინა მესიმ, ირბინა. გადახვევა. გადახვევის დროს წაგვართვეს. ჰაჰა. так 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 каргул ჯერჯერობით არაფერი არ არის პრინციპში მეგობრებო იმიტომ რომ აქამდე ძალიან ვჯობნიდით და გაგვიტანა იმ პრინციპით რომ ვერ გაუტან გაგიტანენ ეხლა ჩვენ თუ ერთი გოლი გაუტანეთ სავარაუდოდ მე გაგვეხსნება ჩვენს იმედი ვიქონიოთ რომ ეგრე მოხდება ეს აა თამაში გარეთ აღმოჩნდა ძალიან კარგი ესე იგი ჩვენ ჩავაწვდით ეხლა так хорошо хорошо давай შორი ძლიერი დათმით პიკი აგზანის მეტოქის ნახევარზე უმისამართოდ პრინციპში მაგრამ არა უშავს ოპა და თავ თორდა პირველი ტაიმი კაცო ესე უცბად ნუ გადამრიეთ რა იყო შენ რა შემთხვევითი გოლით როგორი შემთხვევითი გოლით ვაგებთ ამის დედაც ჯეკ და თან ნახევარი გუნდი რო ისინი დამხდნენ ჩაწოდა. ოპა, კარგი იყო. აა, ვაკიდე მინდოდა ერთის ჩამეტარებინა და ვერ გავაკეთე და დაჯარიმდა, დაჯარიმდა, კარგია. კარგია, დაჯარიმდა. აბა შევხედოთ ჯარიმა. ჯარიმაზე რა შეგვიძლია, მეგობრებო, გავაკეთოთ. აბა ჩაწოდა. ოპა. ძალიან ისე ცუდი ჩაწოდება გამოვიდა, არა უშავს. так, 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 ბიჭები, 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 ბიჭები. ოპა. ჩაწოდა. მიდი. ე. ნახე, ნახე, ნახე რა. აუ, რა კარგად იხსნებოდა ჩვენი. დავაი ჩაწოდა და გაექცა. გაექცა. ოხ, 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 აღარ აღარ დაგვცალდა დარტყმა თორე. ვა так так ეს ცუდი იყო, აი ეს ძალიან ცუდი გადაწყვეტილება და მეორე გოლი, ეს უკვე წაგებაა მეგობრებო. აი ეს უკვე ჩემი ის იყო, რა ქვია, ძალიან დიდი შეცდომა, რაც ეხლა მოხდა. მარა კაი, წავიდა. არ გაგვიშვეს, კრისტიანო არ გაუშვეს, იმენა ორი კაცი ჩაუდგა, ზუგი ჩაუყოდეს წინ. ოკეი. წავიდა. ოხ, შენი დედა ვატირე მე.
Europa. Ох, შენი მართლა რა. Davida. Rbena. Midi Messi. Messi, bicho. Gadavida. Так, нахо таба виси винме хоар шевцвалот, мара вис шевцвит, ара вис шевцвалс ар шегвизлия. Მე მგონი ყველანი მკვდრები არიან. Არა, ჰაზარდი ყავს შესა. შეგვიძლია ჰაზარდი შევცვალოთ ისე, ბიჭო. მოდი რაკნათ იცი, ნეიმარი აქ ამოვიყვანოთ, მანე დაბლა ჩავიყვანოთ, ჰაზარდი შემოვიყვანოთ აქედან ძმა და აი აქ შემოვიყვანოთ ძმა სალახი. სალახი შემოვიყვანოთ იმენა. აქ მესი 94-ით, აქაც ეს 95-ით ვაფშე აეგრე. Так, хорошо. Ахла нахот вин вис змао. Так, хорошо. Такс. Кай. Нахот ра гамова, мეგობრებო. Амджегад. Опа. Вай. Ах, შენი დედაც то. Давида. А, რა კარგად ვაძლევთ პასებსა, ბიჭო, მაგრამ. წამოვიდა. რატო ამას მესისთვის მიგეცა სალახ. ამას კარგად გაუქროლეთ ფეხქვეშ. არ მივეცით. საშუალება. დავიდა. მიდი. თამაშ გარე იყო, ბიჭო. Хорошо. Раме შეგვიძლია კიდევ ხნათ, არა შეცვლით. Мбапეს შემოყვანა შეგვიძლია, მაგრამ კრისტიანოს გაყვანა ახლა და ბაპეს შემოყვანას აზრი არ აქვს. მე მგონი რა. Месси შეგვიძლია შევცვალოთ სიტყვაზე. ბიჭო, Месси ზე სტრაფია ბაპეტო. Მოდი Месси შევცვლი ახლა ძმა. Იყოს აესე და просто машин უნდა შევცვალოთ. დამტყმელებიც რა, ანუ აი იყოს ესე. ოპა. ეგრე. და ესე всё итокში რა. Месси ზე სტრაფია მბაპე, მაგრამ ნუ რავი 10 წუთში რა გაარფე არ გამოვას, მაქსიმუმ 1 გოლით გატანა მოვასწროთ ახლა მეგობრებო, მაგრამ ნახოთ რა, როგორც იწყვიან ცდა ბედის მონახებრიაო, ვინც არ ცდილობს ის არც შოულობს, როგორც არის ნათქვამი, თუ როგორ რაღაც ხوარი რა, მანდ ერთი ხოთ აზე ხარ თქვენ რა, რა ხდება რა. კაი, ველოდებით ახლა ამას, აბა როდის გამოვა? გამოვიდა ძილიდანა, ძილბურანიდან გამოვიდა. და ოპა. დავიდა. მიდი, მიცა. ვაუ. კი მისცა, მაგრამ იმეტან, ნამეტანი მისცა તો და აქ აუტი. თუ მე შემიძლია ახლა ტაქტიკა შევცვალო და თუდა წინ წავიყვანო ყველა, მაგრამ ეს შეიძლება პილიქით ჩემს საწინააღმდეგო ითამაშოს ახლა ამან. ძალიან წინ ავწიე ყველანი აბსოლუტურად ახლა. Так, გადავჭით, ორი მცველით დავჭით ახლა ჩვენ პროსტა ორი მცველით თამაშობთ.
Давай, წინ. Სულ ყველა წინ ძმებს ვერნა ცვალე. ოპა, აბა წავიდა. Так. Роналдиньо, ра. Ра твила гачмев пурса, ха. Давай, Салах, шен ахали шемосули хар, Ирбине. Карги иго, ერთი голი გაუკვითეთ რა იტოქში. ეხლა თავარია ეგრევე არ გაგვიტანოს მეორე голი. ორი შევრცხებით. ოხ შენი, აი აქ სულ წამის რაღაც. ნახე გაგვიტანა მაინც, თო არა და აქ როგორ ვეცადე რომ არ დამეტოვებინა ეს ცალკე, თო წავაგეთ ეს პირველი მატჩი ამ იმით, მეგობრებო. მაგრამ რას იზა, ნუ წავაგეთ, მაგრამ აი დასაწყისში რა ხოთკი, ესე იგი რამდენი ვარიანტი თქვენც ნახეთ თქვენი თვალით, ხო რამდენი ვარიანტს რამდენჯერ გადაგვირჩა, პროსტა აი ახლა განახებთ. 50-50-ზე იყო დარტყმები კარებში. ნახე რა თანაბარი გვაქვს უყველაფერი, თო პროსტა იმან სამი გოლი გამიტანა და მე ერთხელ დავარტყი კარებში და ერთხელ ერთი გოლი იყო, თო და აი გაჩვენებთ ახლა უყურე. აი ეს სად იყო პირველი გოლი როდის მოხდა? არა ჯერ ჩვენი შეტევები, ნახე ეს პირველი, ნახე აი ეს პირველი გადარჩა და აი აქ დავითარცეთ პირველივე. ამიდან დავითარცეთ უკვე, მეგობრებო, და ეს ამან გაგვიტანა მერე. მე მგონი ეს იყო. ხო, ეს არის რა. მაგრამ აქამდე კიდე ბევრი მომენტები გქონდა, რომლებსაც ახლა ეტყობა აღარ აჩვენებენ უკვე. და ამის მერე რა მოხდა, აბა? ეს კიდე მეტოქეა, ხო, რა? აი, მიცა. Растрели гаукета და გამიტანა. Всё, ეგ არის რა. რას იზავ წავაგეთ, მაგრამ ეგ არაფერი, მეგობრებო. თუ მოგეწონებათ ეს ვიდეო, რა თქმა უნდა, დაალაიქოთ, მეგობრებო, გამოიწეროთ არხი, დაელოდოთ სხვა ვიდეოებს, ხო, გააქტიურეთ ზანზალაკის გლაკი, რომ არ გამოგვჭირდეთ სხვა ვიდეოები. ჩვენ კი შევხვდებით მანეთ შემდეგ მატჩში, მეგობრებო, ან შემდეგ რამე სხვა თამაშში და მოვიღებთ 4-ში სუყელას, არა როგორ სიტყვიან. აბა, გემშვიდობებით. ჩაო, არევიდერჩი. მაგრად მეგობრებო.